სოფლიოს ყველაზე მდიდარმა ადამიანებმა ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში ტრამპის გამარჯვების შემდეგ 41 მილიარდი დოლარი დაკარგეს. ბლუმბერგის მილიარდერთა ინდექსის თანახმად, ტრამპის გამარჯვების გამო ყველაზე მეტად იზარალა მექსიკელმა მილიარდერმა კარლოს სლიმმა, რომლის დანაკარგმაც 5.1 მილიარდი დოლარი შეადგინა. მექსიკური პესოს რეკორდულად 12% გაუარესების შედეგად სლიმის ქონება 9.2% შემცირდა. ტრამპის გაპრეზიდენტობა ყველაზე ნეგატიურად მექსიკელ მილიარდერებზე აისახა. 10 მექსიკელმა მილიარდერმა საერთო ჯამში 6.5 მილიარდი დოლარი იზარალა, რაც შეხება ამერიკელ მილიარდერებს. ტრამპის არჩევნებში გამარჯვების შედეგად 9.3 მილიარდი დოლარი იზარალეს.